სახელოვნებო კვირეულის ფარგლებში აგაგი წერტილი სახელმწიფო უნივერსიტეტის ფოიეში გამოფენა მოეწყო. გამოფენაზე საინჟინრო ტექნოლოგიური ფაკულტეტის დიზაინისა და ტექნოლოგიის დეპარტამენტის სტუდენტებისა და ლექტორების მიერ შექმნილი ნამუშევრები იყო წარმოდგენილი. ფერწერულ ტილოებთან, ტანსაცმელთან, თეგასა და ნაქარგობასთან ერთად დამთვალიერებელს ასევე საშუალება ჰქონდა უკრაინის საერთაშორისო კონკურსში გამარჯვებული ნამუშევრების ენახად. სახელოვნებო კვირეული აგაგი წერტილი სახელმწიფო უნივერსიტეტში 3 მაისს დაიწყო და 13-ში დასრულდება. Აქ წარმოდგენილი არის როგორც ფერწერული ტილოები, ისე ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, თექის ნამუშევრები, ნაქარგობები. Რა თქმა უნდა, ძირითადად სტუდენტების მიერ შესრულებული ნამუშევრებია, თუმცა არის თანამშრომლების ნამუშევრებიც, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ არის ექსკლუზიური, ხელოვნების ნიმუშები, თქვენ თვითონ შეგიძლიათ ნახოთ. Და აქ არის წარმოდგენილი კიდე ნამუშევრები, რომლებმაც შარშან უკრაინის საერთაშორისო კონკურსში პირველი ადგილი აიღო. ძალიან დაინტერესებული არიან იმ თვალსაზრისით, რომ როდესაც რაღაცას ქმნიდა ღებულო პროდუქტს, რომელიც ხელოვნების ნიმუშია და რომელიც საზოგადოების მოწონებით სარგებლობს, აეს უკვე მოტივაციას ზრდის. ვსწავლობთ გამოყენებით დიზაინს. ეს არის ტექსტილის და კოსტიუმის დიზაინი. მოკლედ ქვნით კავებს, ანუ ჯერ ვაკეთებთ ესკიზებს, მერე ამას ვკერავთ, ეხლა კონკურსებს, ანუ ვიღებთ მონაწილეობას კონკურსებში, თვითდამკვიდრების საშუალებას გვაძლევს და ანუ ჩვენი გამოხატვის საშუალებასაც გვაძლევს, იმიტომ რომ ეს არის ჩვენი ინდივიდუალური რაღაც დამოუკიდებელი ნამუშევრები.